საქართველოს მოქალაქეებისთვის აგვისტო მწარე მოგონებების თვეა. კონფლიქტის ზონის მცხოვრებლებისთვის კი განსაკუთრებით მწარე. აქ ყველა ოჯახს თავისი ისტორია აქვს იმის შესახებ, როგორ გაუმკლავდა ომს. ჟუჟუნა პაპიაშვილი შინდისში ცხოვრობს. ომის დროსაც, ისევე როგორც ახლა, ის ადგილობრივი ამბულატორიის ექიმია. შინდისა და მიმდებარე სოფლებში ჟუჟუნა ერთადერთი ადგილობრივი ექიმი გახლდათ, რომელმაც საცხოვრებელი სახლი არ მიატოვა. ტრანსპორტი რო არ იყო, შინდიში მე თვითონ დავდიოდი, მაგალითად რო გავიგებდი, დაჭრილი იყო, შეხვევა იყო, დამუშავება იყო, თუ რაც იყო, ყველაფერს ბინაზე უკეთებდი, სადაც იყო ის დაჭრილი. სხვადასხვა ადგილებში იყვნენ, მაგრამ სხვა სოფლებიდან რო ვერ მივდიოდე, ზოგსაც თვითონ მოყავდათ დაჭრილები. აი მაგალითად ფხვენისიდან მოხუცი მამაკაცი მოიყვანეს, ეზოში სახლს დაექცა ბომბი და ჭრილობა ჰქონდა, ვერსად ვერ მიდიოდა და მერე მოიყვანეს ჩემთან ცხენის ტაჭკით, იმიტომ რომ ტრანსპორტი არ იყო, რითი უნდა მოეყვანათ. ვარიანის მეურნეობა, აგერ საქაშეთი, ახალდაბა, ამბულატორია ახალდაბაში იყო მაშინ. ხო და ფხვენისი, ხვითი, იქიდან ყექცეული, იქიდანაც მოდიოდნენ. მარტო დავრჩი ეგრე, ომი რო დაიწყო, დარჩა ეხლა. დავრჩი, აბა სად უნდა წავსულიყავი? ომი დაიწყო და ხო არ გავიქცეოდი, არა. ამ ომის დროს ათასი უბედურობა ხდება და პირველი დახმარება იყო, თუ რაც იყო, ხო უნდა გამეწია მეც. მაგ დროს წესით უნდა იყოს ექიმიც და ექთანიც მობილიზებული მაგ საქმეს. ქალები 2008 წლის ომის უჩინარი მონაწილეები არიან. ბრძოლის საკუთარი ისტორია ყველა მათგანს უნიკალური აქვს. ბომბები მეზობლად ჩამოვარდა გარშემო სოყელგან. დაინგრა ეს სახლები, სახურავები, ჩემი სახურავიც გაფუჭდა, იქიდან გადმოცვირდა ესე ასკოლკები მაღალ სართულზე, აყარა ისიც დაინგრა. აი მაშინ შეგვეშინდა, ეხლა რა თქმა უნდა დასკდა სულ კედლები, ეხლა 29 კილია. გავწექი თვითონ, დავიცავით თავი ამითი, მაგრამ ეს შიშის ის იყო. გრძნობა ალბათ ვიმალებოდით, ბომბსაც დავემალებოდით, გადავრჩით ღვთის წყალობით. შინდისამდე მოვიდნენ, ვიცოდით და ჩემი შვილის მული ცხოვრობდა ქვემო ზემოხვიდში და იქიდან მოვიდნენ, მომაყენა იმ ქალმა, რომ ნადიო პური ვერ ვიშოვეთო და ოღონდასაო შეგვიფარეო და მე ისეთი კაი პადვალი მაქვს, რომ აი ქა ბომბი რო ჩამოვარდეს, არაფერი არ მოვიდა. მარტო ზეზეულა შევჭამთო, ყველაფერი მოგვდევენო და შევიფარე სოფლის ხალხი. ბევრნი, ერთი ხუთი მანქანით მაინც იყვნენ, მანქანებით იყვნენ. მე თონეში პური გამომცხარი მქონდა, ორი დიდი თონე პური მქონდა, ბევრი თონეში გამომცხარი. ა მოდით მეთქი, აბა უარს როგორ ვეწყოდით, გაუშალე და არაო პადვალში დასხდებითო და პადვალში ვიყურებენო, რა ვიცი, აიდან უყურებთ. შევიყვანე იქ პადვალში და დასხდნენ ჭამეს და გამოვიდა ცოტა დრო და დაიძახეს, რომ აქ არისო ის გოგო, ვინც იყო რა, ვინც მომიყვანე ეს ხალხი. მაგის იქმარიო, ბომბი ჩამოვარდაო და დაიღუპაო. აბა როგორ უთხრათ ეხლა, როგორ უთხრათ? უთხრეს. გათენებისას უთხრეს და. ქალებმა, ვინც ომის დროს საცხოვრებელი არ მიატოვა, შესაძლებლის მაქსიმუმი გააკეთა უიარაღოდ. შიშველი ხელებითა და გაუტეხელი სულისკვეთებით. მაშინაც და ახლაც მათ მხოლოდ მშვიდობა და ოსებთან კეთილმეზობლური ურთიერთობა სურთ. ნინო დალაქიშვილი, ამერიკის ხმა, გორი.